მოგესალმებით, ძვირფასო დებო და ძმებო. აი, ეს არის ჩვენი ამქვეყნიური მოგზაურობის ბოლო გაჩერება, ბოლო სადგური. ეს არის კარი, საიდანაც შევაღებთ იმიერ სოფელში. დღეს სოფელში ვიმყოფები ერთ-ერთი ჩვენგანის გასვენებაზე. და გადავწყვიტე ასეთი მოკლე ნასეჰათი შეგონება ჩამეწერა. ჩვენ ამ ქვეყნად მოვდივართ ცარიელ-ტარიელი, ყველაფრის გარეშე და შემდგომ ამ ქვეყანაზე ცხოვრებისას, აქ მოღვაწეობისას ვცდილობთ, რომ ვფლობდეთ ყველაფერს. ყველაფერს ვეჭიდებით, ვცდილობთ მოვიხვეჭოთ, ვფლობდეთ, მაგრამ ბოლოს ამ ქვეყნიდან გავდივართ ისევ ისეთი ცარიელ-ტარიელი, როგორებიც მოვევლინეთ ამ ქვეყანას. ყველაფერს უკან ვტოვებთ, მაგრამ მიგვყვება პასუხისგებლობა და შემდგომ მოგვეკითხება ყველაფრის შესახებ, რასაც ამ ქვეყნად ვფლობდით და რაც ამ ქვეყნად შეგვეძლო, მაგრამ არ გავაკეთეთ. ამიტომ ეს ყველაფერი არის დასაფიქრებელი ჩვენთვის და იმის შესაბამისად უნდა ვიცხოვროთ ამ ქვეყნად.